Radio Palitra 4 წლის გახდა. Radio Palitra დამოუკიდებელმა მედია ჯგუფმა Palitra Media-მ დააფუძნა Radio FM 103.9-ზე მაუწყებლობის და საინფორმაციო ანალიტიკური ხასიათისა. Მაუწყებლობა თბილისსა და მის შემოგარენში ვრცელდება რადიოს უსმენენ ინტერნეტის მომხმარებლებიც ვებგვერდ Palitra TV-ის საშუალებით. Palitra-ს მსმენელს საშუალება აქვს პირდაპირ ეთერში გამართულ ინტერაქტიულ დისკუსიებში მიიღოს მონაზვნება. Radio-ს თანამშრომლებმა დღეს ეთერში გასვლის პირველი დღე გაიხსენეს 4 წლის წინ 17 აგვისტოს. Პირველად ისინი აგვისტოს ომის შესახებ მომზადებული მასალებით გავიდნენ პირდაპირ ეთერში. Это же гаутиварта кого-то. Это же радио Балтрисса информацию гамошеба ахаламбебс 12 საათზე ანი ჭითანავა გაგაცნობთ. Самцухарот ჩვენს დაბადების დღეს სევდიანი ისტორია ახლა სიმბოლო მიზეს რომ ძალიან მძიმე დროს მოგვიწია ეთერში გასვლა. Ეს იყო რუსეთ საქართველოს ომის პერიოდი 2008 წლის აგვისტო და ჩვენ ვემზადებოდით სექტემბრისთვის ჰქონდა დაგეგმილი ეთერში გასვლა, იყო სამზადისი ამასთან დაკავშირებით, მაგრამ იმ მოვლენებმა რაც განვითარდა აგვისტოში საქართველოში გადაგვეწყვეტინა რომ დროზე ადრე გავსულიყავით ეთერში.